Еврокавшерис пасухис момлодине Украинис радис спикери Европарламентчи чавида да депутатебс пирадат арцамунебс Украинас кандидати статуси мианичос. Ам дрос Тбилиши сакартвелос парламентис тамчдомаре цлиур ангариш царадгенда. Шалва Папуашума трибуна евроинтеграциязе лапаракис нацвалта оппозициис саланцгават гамоигена. Дарбаши агрессиули ганцхатебебиц исмога. Уртиеб да периспирабис мосмена Папуашулис ангариштан эртат дипломатебсац моуцият. Ангаришис царадгенас ардасребия Еврокавшерис элчи ромелмас дгис болос. Парламентис მიღებული ბოლო გადაწყვეტილება მოსმენების ვადების განხანგრძლივების შესახებ კაცრად გააკრიტიკა. საკანონმდებლო ორგანოს საქმიანობა სულ უფრო შორდება დასავლურ სტანდარტებს. Ყოველთვის მინდა და მეთქვა, ხელმოცარული დიპლომატი ხარ ისიც ყოფილი. Და რა ტონალობაში გველაპარაკები, ქალბატონ სალუმე, თქვენ ღოაგე არაგერიათ, რა. Дипломаты Ромасат Заркуа Хелмуцарус уцодебс Еврокавширши Сакартолос интересевс 9 цели ицавда. Мисим диваники Мака Боджоришвили иго ис винц ахла оцнебис сагарео политикас ганагебс, маграм партеиствис ахла компетенциас мишнолоба арапс. Мизани Самадашвилис дискредитация мхолод имитом ром европе лидерептан сакмияни уртиертобеби акавширевс. Ак танагунделебс магалити Папуашума табад мисца. Ту шейлеба перефразе ро гаакетхот хансхтомис тавждомарем ан парламентис тавждомарем ра шек კითხვები დასვეს დეპუტატებმა ზარქუამ და მეორე გუდუშაურით რა გვარია. Რა შეკითხვა იყო? Მე ვერ გავიგე. Და თქვენ შეგიძლიათ რომ განგვიმარტოთ რა იყო მათი შეკითხვა? Შემიძლია რომ არის კომენტარები ხშირ შემთხვევაში ორივე მხრიდან რომელიც ასევე საჭიროებს პასუხს მიუხედავად იმისა, ბოლოს კითხვის ნიშანი აქ თუ არა დასმული. Ლატენზია მხოლოდ შეიძლება ჩემ თავთან მქონდეს, იმიტომ რომ ჩემი ყოფილი თანამშრომლები ყავთ გამწესებული და დაქირავებული ევროკავშირთან ურთიერთობებისთვის. Მე გირჩევდი თქვენ ბატონო შალვა დაიქირავოთ ბატონ ლევან ბერძენიშვილი და თქვენი უმრავლესობის წევრები ავარჯიშოს ლოგიკურ მეტყველებაში. ბატონი სალომო გამოვა, ჩართეთ წამზომი. Მე პირდაპირ ჩართეთ წამზომი და დაილოდეთ თუ პირველივე აი ერთ წუთში არ იქნება ზიზღის რამე სიტყვა. Აი დაელოდე თუ გაძლებს ერთი წუთი მაინც თუ გაძლებსო, შიგით ზიზღი არ გამოვიდეს. Აი ახლა ორჯერ ერთი კითხვა დასვა და მეორე დააზუსტა. Ორჯერ ჯერ კლონიო თქვა. Მერე ხალბატონ მაკაზე თქვა დაქირავებულიო. Ეს იმ ქვეყნის პარლამენტის სპიკერია, რომელიც ევროკავშირისგან კანდიდატის სტატუსელის მოხსენების დიდი ნაწილი პაპუაშვილმა ოპონენტების ლანძღვას მიუძღვნა. არაფერი უთქვამ საკონსტიტუციო ცვლილებებზე, რომელიც ოცნება მთავრზე შემოდო. Არც შარლ მიშელის შეთანხმება უხსენებია, რომელიც მისმა პარტიამ დაარღვია, და არც კოლეგები გახსენებია, რომლებსაც მანდატი შეუჩერა და დასაპატიმრებლად გაამზადა. სამაგიეროდ საკუთარ მიღწევებში მიიწერა ბუჩაში ვიზიტი. Гремде Зеленский мимарта фактиурат квела демократиули ქვეყნის парламентс да ჩვენი ინფორმაციით ყველა ამ პარლამენტმა მოიწვია ის თავად სიტყვით გამოსასვლელად. Ევროპაში არ არის არც ერთი ქვეყანა, საიდანაც უკრაინას გაწეული ყავს ელჩი. Ეს არის სამწუხარო რეალობა, რომელიც არის, რომ მიუხედავად საქართველოს და ქართველი ხალხის თანადგომისა, ბევრი მიმართულება. Მე ამიტომაც ვარაუდობ, რომ რა თქმა უნდა პრეზიდენტი ამ შემთხვევაში არ იმ ქვეყანას, რომლის მიმართაც დიპლომატიური დემარშია გამოცხადებული, მის უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოს არ მიმართავს. Თუ კი თქვენ კითხვით მოგმართავთ, რატო ვხედავთ ამ ხელისუფლების პოლიტიკაში რისკს რუსული ორბიტისკენ საქართველოს მობრუნებას. იმიტომ რომ მეგობრებო, თქვენ გმართავთ ერთი ოლიგარქი, რომლის ადგილი ოლიგარქიული მართველობის დასავლურ სივრცეში და დასავლურ სიფრთხეზე გაუგებარი არავინ არის ეს ასეთი მართველობა. Არ არსებობს ქვეყანა, სადაც მართავს ოლიგარქი და ის არის ევროპის თანასწორი წევრი. Მე გუშინ თქვენგან ველოდი, როდესაც თქვენი პარტიის თავმჯდომარე ფაქტობრივად წაახალისა პარლამენტის წევრზე ხათუნა სამნიძეზე ფიზიკური თავდასხმა, მე ველოდი რომ თქვენ გეკნებოდათ მისი მხარდამჭერი განცხადება. სამწუხაროდ ეს განცხადება პარლამენტის ტრიბუნიდან თქვენ ვერ ნახეთ. ამავე დარბაზიდან გასცემთ ხოლმე თქვენ თქვენივე კოლეგების დაკავების ბრძანებას და შეგახსენებთ იგივე ნიკა მელიასთან დაკავშირებულ მიღებულ გადაწყვეტილებას. იგივე მაგალითად ბატონ ჯაფარიძესთან დაკავშირებით, როცა გააგდეთ ადამიანი პარლამენტიდან. ერთი თხოვნა მაქვს თქვენთან, ის სახალხო არტისტი, სახალხო მთქმელი ვარსკვლავთ ბიჭუნა ზარქუა 24-მდე მაინც იქნებ მოაშოროთ ტელეეკრანებზე. მოხსენებაც და კითხვა-პასუხიც ისე დასრულდა, რომ ოპოზიციონერ კოლეგაზე თავდასხმის შესახებ და ბერძენიშვილების წინააღმდეგ წახალისებულ ძალადობაზე არაფერი უთქვამს. თუმცა აქ ჯერ კიდევ იყო იმედი, რომ ძალადობა შემაჯამებელ სიტყვაში დაგმობდა. შემაჯამებელ სიტყვამდე იყო მამუკა მდინარაძე, რომელიც პარტიის დასაცავად ყველას და ყველაფერს დაუპირისპირდა.
ქვენს მიერ ყინულ ჭრელად გამოყენებული ვინმე ბერძენიშვილი, რომელიც ცდილობს დაარტყას პირდაპირ ეროვნულ იდენტობას. იმასაც თუ აღნიშნავთ, რომ პირიქით გუშინდელი დღის პატივისცემა შენი კულტურის, შენი მენტალობის, შენი ტრადიციების, ღირსების პატივისცემა, ეს არის სწორედ ევროპული. ეს ძალადობის წახალისება, რანაირად შეიძლება იყოს ხალხო. Та болос шалба Папуашвили шемаджамебели ситуа. Молодини ар гамартда спикерс заладоба арцамджера даугмия. Тавдамсхмелис рангши исев твитон могвевлина Иериши сакутар опонентебзе миитана. Заладобис ахалисеба да цеан лапароковда Кабатони Саломе дайцо амазе саубари шемифасе ту иго ту арес цахалисеба да упросто цахалисеба ке иго ту арес зизгисан да икве гаагзела мшвениери маргалитебит зизгис ენის ენციკლოპედიიდან. Და სინამდვილეში, სული სიღრმეში, არიან ტროიკის წარმომადგენლები, რომლებიც ეს დაჟდებიან, კლავიატურაზე რაღაც აკრიფებენ, სტატუსს დაწერენ და იტყვიან: დამნაშავეა, არა დამნაშავე, მოძალადეა, არ არის მოძალადე, პრორუსია, არ არის პრორუსი, დემოკრატია, ანტიდემოკრატია. Ам შემაჯამებელ სიტყვას დიპლომატიური корпуსი და მთავრობა აღარ დასწრებია. Мат მხოლოდ პაპუაშვილის მოხსენება მოისმინეს. Дипломатиური корпуსი და პარლამენტში კარ ხარცელი არ გამოჩენილა. Мис нацлот ყოველწლიურ ანგარის მოადგილე დაესწრო. Миათე მოწვევის პარლამენტი ნამდვილად გამორჩეულია. Папуаშვილი რიგით მესამე სპიკერია. Манამდე იყო თალაკვაძე, რომლის გადაყენებაც დღემდე ბუნდოვანია და კახა კუჭავა, რომელსაც ოპოზიცია დღემდე ეძებს.